ეს ელენე ახვლედიანის აღმართია. პლატონ იოსელიანის ცნობით მტკვრის მარცხენა მხარეს ამ ტერიტორიაზე 1400 წელს იოანე ნათლისმცემლის სახელობის ეკლესია დაუარსებიათ. გადმოცემის თანახმად დღევანდელი ყოველთა, ქართველთა, წმინდანთა სახელობის ტაძარი, ბერძნების აგებული ყოფილა. 1802 წლის თბილისის გეგმაზე აღნიშნულია, რომ ამ პერიოდში ეს ეკლესია უკვე დანგრეული ყოფილა. ამ ტაძრის ისტორია ესე დეტალებში და ბევრი არ არის ცნობილი, თუმცა მე ვიცი, რომ ეს ტაძარი აშენებულია მე-17 საუკუნის შუა წლებში. ადრე ამ ტაძარს ეძახოდნენ მოურავის ეკლესიას, ბარათაშვილების საგვარეულო ეკლესიათ არის მოხსენიებული და აშენებულია ვინმე ბარათაშვილის მიერ, რომლის სახელი მე არ ვიცი, და იყო ის ქალაქის მოურავი, ეს ბარათაშვილი, და აი მან ააშენა ეს და მერე აქ ბარათაშვილები დადიოდნენ. ამობაში ამობენ, რომ ბერძნული მოსახლეობაც იყო ადრეო და აი ძალიან ესე მრევლი, ბერძნული მრევლი იყო. პლატონ იოსელიანი თბილისის სიძველეთა აღწერისას ტაძრის აღდგენის თარიღად 1822 წელს ასახელებს, რაც საშუალებას გვაძლევს ვივარაუდოთ, რომ ტაძარმა ჩვენამდე სწორედ მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში აგებული შენობის სახით მოაღწია. საქართველოს გასაბჭოების შემდეგ, ისევე როგორც თბილისის თითქმის ყველა ტაძარში, ღვთისმსახურება აიკრძალა ყოველთა, ქართველთა, წმინდანთა ეკლესიაშიც და საბოლოოდ ეს ტაძარი დაიხურა. ასევე საბჭოთა ეპოქაში ერთი პერიოდი ტაძრის შენობაში განთავსებული იყო თაბაშირის ფიგურებისა და სარკის ჩაჩოების ჩამოსასხმელი საამქრო. ტაძრის გეგმა წარმოადგენს წაგრძელებულ სწორკუთხედს აღმოსავლეთით ნახევარწრიული აბსიდით, რომელშიც გაჭრილია გარეთ შევიწროებული სარკმელი. გუმბათში განთავსებულია 12 სარკმელი. მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში ტაძარში ჯერ ბერძენის, შემდეგ კი სომეხი მრევლის მიმოქცევა დასტურდება. უკვე მერე, როცა რუსების საეგზარხოსო შეიქმნა, ამ პერიოდში, როგორც ჩანს, ეს ტაძარი არ ფუნქციონირებს, დაზიანებულია, შეიძლება აღამახმათხანის შემოსევების გამო. Ну, ესე იგი, როგორც ტაძარი არ ფუნქციონირებდა და რუსებმა, რუსამა ეგზარხოსმა ეს ტაძარი მიყიდა სომხურ ეკლესიას. სომხებმა ძირფესვინად გადააკეთეს, პრაქტიკულად, აი, საძირკველი ეს, ну, ძირითადი კედლები დარჩა, მთლიანად გადააკეთეს ეს ტაძარი. ეს იყო მე-19 საუკუნის შუა წლები და ამ პერიოდიდან უკვე ფუნქციონირებდა როგორც სომხური ეკლესია. მათეს იყიდეს ეს ეკლესია ჩვენიდან და ფუნქციონირებდა როგორც უკვე სომხური ეკლესია. სუბსარქისეს ეკლესიას ეძახოდნენ. Ну, გასაბჭოების მერე, რევოლუციის მერე ჩამოერთოთ, რა თქმა უნდა, და ამ ტაძარსმა გაიერა ძალიან რთული ისტორია. იმიტომ რომ აქ ჯერ ხალხი შეასახლეს, აი აქ შეგვით ხალხი ცხოვრობდა, გარშემო ბარაკები იყო მოდგმული. და მე მახსოვს ის ხალხი, აქ მე რომ მოვედი, ჯერ კიდე მოხუცები იყვნენ. ის ვისაც ახლდათ აქ ბარაკები და იმ ხალხს იცნობდნენ, ვინც აქ ცხოვრობდა შიგნით ტაძარში. პირველი თბილისობა რო იყო, იმ პერიოდში თბილისობისთვის გააკეთეს ეს უბანი, ხალხი გამოასახლეს, გარშემო ბარაკები დაანგრიეს, ტაძარი კრამიტით გადახურეს და ამის მერე, ну, ეხლა თბილისობისთვის გააკეთეს და ამის მერე აქ ეს გადასცეს. სამქრო იყო თაბაშირის და სარკეებს აკეთებდნენ, სარკეების ჩარჩოებს აკეთებდნენ აქ. 1990 წელს ეკლესიას რესტავრაცია ჩაუტარდა და ყოველთა, ქართველთა, წმინდანთა სახელზე იკურთხა. ტაძრის დღევანდელი შენობა მე-19 საუკუნის აგურის ნაგებობას წარმოადგენს მართლმადიდებლური ეკლესიისათვის დამახასიათებელი არქიტექტურული ჯვარგუმბათოვანი ფორმებით. ჯვარგუმბათოვანი ტიპის ეკლესია შემაღლებულ ბორცვზე დგას და ძალზე კარგადაა ჩაწერილი გარემოში. ეკლესიის სამხრეთით მთის ფერდზე განლაგებული ძველი სახლები ტაძართან ერთად ქმნიან ტრადიციულ თბილისურ კოლორიტს. როცა უკვე 80-იანი წლების ბოლოს ეროვნული მოძრაობა დაიწყო, როგორღაც მოახერხეს და ბაპტისტებმა თავისი ნებით მიისაკუთრეს და ძალიან მცირე პერიოდის განმავლობაში აქ ბაპტისტების საკრებულო იყო. და ამის მერე უკვე მოვიდნენ, ეს ოფიციალურად გადაეცა საპატრიარქოს და უკვე აღდგა როგორც უკვე ჩვენი მართლმადებელი მართლმადებრული ეკლესია. პირველი მოძღვარი იყო მამათე მონას ბერიშვილი, პირველი სამუშაოები მის დროს არის გაკეთებული და აი, ну, ეს
ძველია ტაძარი, თუმცა ახლა რაც არის, რა თქმა უნდა, სულ რესტავრირებულია მოხატულობაც. აი ეს მოხატულობა ცოტა ძველია შედარებით ეს მამათი ამრაძეს დროს არის გაკეთებული და ჩანს კიდევაც, ეს უკვე ახალი მოხატულია. ერთი მინდა ხაზი გაუსვა, იქ ჩვენ პატარა ეზო, მან არაფერი არ იყო, წარილი ერთი პატარა მილი იყო და აი ამ ეზოს ქვეშ არის სიცარიელე, სიმკარებია გადებული და ბოძებზე დგავართ. ეს არის გვირაბი, რომელიც ჩადიოდა მტკვარზე. და ნუ ბუნებრივია, ესე იგი ტაძარი როცა აქ ააშენეს, მაშინ ეს სანაპირო არ არსებობდა, ეს მთა პირდაპირ უერთდებოდა მტკვარს. ეს მერე არის გაჭრილი, ეს სანაპირო, ეს ყველაფერი რაც არის, ეს მერე გაჭრილი და ეს მთა პირდაპირ ესე ჩადიოდა მტკვართან. აქედან გვირაბი იყო, საინულო გვირაბი იყო, ეს პირდაპირ უჩინოს შუა საუკუნეების ტაძარია და არა მე-19 საუკუნის შუა საუკუნეების ტაძარია და ეს გვირაბი იყო ალბათ იმისთვის, რომ შემოსევების დროს ან რაღაც არ ვიცი, ან წყლის ამოსატანად, აი ეს გვირაბის ნარჩენი ეხაცა და აი ეს მერე უკან ამ ხრიდან აგურის კედელი უკვე ჩვენ ამოვაშენებინათ, მერე ამოვაშენა, რომ ეს სიღრმე უშნოთა ჩანდა იმიდან და რომ დაგვეფარა. აღდგენილი ტაძრის საკურთხევლისა და გუმბათის ყელის მოხატულობა ხატმწერ ლაშა კინწურაშვილს ეკუთვნის. ხანგრძლივი დუმილის შემდეგ აქ ამაღლების დღესასწაულზე კვლავ აღევლინა მართლმადიდებლური წირვალოსა. ყოველთა ქართველთა წმინდანთა ეკლესია რესტავრაციის შემდეგ 1990 წლიდან მოქმედია.